მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ლუზერი, მე ვარ გიო. მე კი იკა. ჩვენი გადაცემის წესები იგივეა და ჩვენ გვაქვს სიახლე. ყველა ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ყოველკვირას კივი მაიკები გავათამაშოთ. წესებს კი ვიდეოს ბოლოში გაგაცნობთ. პირველ დავალებას დავაბრუნებთ ლემონ ჯავა, გიორგის არ იქნება წერაში, გამოიწერეთ. წესები ასეთია, ახლა დავკრავთ ტარს, გაგუჩნდება ლიმონი და ვინც უფრო მალე შეჭამს სამრევლოს, შესაბამისად ის მოიგებს. ჯო. დავიწყოთ. კიდე. ანუ ლიმონს ჭამ კანიანა. ორი კანიანა. გავიკეთებს ჩვენს წელს აფერს. და დავიწყოთ ჩვენი საყვარელი ლიმონის ჭამას. ცოტა. ერთი ორი სა ზონა აბრანო აბრანო დეცინება აუ ჯანსუდია გადა ო კამ კამ ნებო ნებო მართლა იქნება ჯამჟავე Hello darkness my old friend. I'm going to go with my nothing up the bar. Nothing. Ever that come. Good job, Michel. როგორც ყოველთვის პირველ ჩანელში ისე მე დამარცხდი, როგორც ნამდვილი ლუზერი, მაგრამ წინ მაინც ორი ტური არის, ასე რომ გამარჯვებით, მეგობრებო. ლუზერი. სანამ მეორე ჩელენჯზე გადავიდოდით, არ დაგავიწყოთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება. რაც უფრო მეტ ლაიქს დააგროვებს ვიდეო, მით უფრო სანახაობრივი ჩელენჯებს შემოგთავაზებთ. მეორე დავალებას დავაკვირდით ცივი ჩაი, წესები კი ასეთია. უნდა ავიღოთ ჩაის პაკეტები 6-6 ცალი, უნდა გავიდეთ რაღაც დისტანციაზე, უნდა დავასვათ წყალში და შემდეგ ვისროლოთ აი ამ ყურში, ვინც უფრო მეც შეაგდებს, შესაბამისად ის მოიგებს. ვიდეო შეულის ჩაი. ჩვენ მზადვა გვაქვს უკვე რამოდენიმე ჩაის პაკეტი, ზუსტად არ ვიცი რამდენი არის. და ტრადიციულად ჯეი რანი გადაწყდება, ვინ იქნება პირველი. ჯეი რანი. ესე იგი, ჩაის ფერი უნდა 30 გრადუსით გადახაროს როლისას. ჩაის უთქო 3 ჯერ, ამის უთქო 2 ჯერ, იგი ჩაის. და
ახო ძრუ მიდიხარ შეფაზო. რა უნდა ასწინო? აი, ჩემი ტაქტიკა ასეთი არის, პროსტა თესლი ტიპი უნდა იყო რა. და ვერ ჩააგდო. დაჩა ბოლოსოლა. თუ ეს პროგრამა ჩავარდეთ, შეგვიძლია ეს ფოლა დავამატოთ, თუ არა შეგვიძლია ისია. იე! ოღონდ რა დაფასებული. გამოიენი. მოვიგე, გავათანამრე ანგარიში და ყველაფერი გადაწყდება მოლოჩერებზე. ფიუ! Yes. თან ბოლ და გადამწყვეტ ჩელენჯს ქვია ჩაბი ბანი. წესს კი ახლავე არიცი. ზეფირებს ვიდებთ პირში და თავარი იდეა ისაა, რომ ერთმანეთს უნდა გადაუსწროთ ზეფირების რაოდენობით. ვინც პირველი დანებდება, განმოაკურთხებს ან აღარ მეტი აღარ შეეძლო ფიზიკურად პირში, ის დამარცხდება. და შესაბამისად გახდება გამარჯვებული მესამე ჩელენჯში. დავწერთ. ჯერ ირანი ჩენს რომ მეუწყდა. კი, მე უნდა ჩავიდე 2 წალი, რომ გოგონს რაოდენობით გადაუსწრო და ანალოგიურად შემდეგ გოგონაც 2 წალი უნდა. აუ, ყველიანი. კაი თავს. რა გინტერესებს? აა, ჩავი ბანი უნდა, ჩავი ბანი. ჩავი ბანი. ჩავი ბანი. ჩავი ბანი. აუ, ძალიან ვიდეობი. აუ, მოდა, აუ. ხო, მე კი. ჩავ. ჩავი ბანი. ჩავი ბანი. ორანჯო. მესამე ჩელენჯი გავიმარჯვე. გავიმარჯვე. ყველა ხტა ბუზერი. ამას შემდეგ დიდი პირია. რას ვიზავთ? თუ რას გააკეთებს გოგლა? ამას მალე გაიგებთ. ვიდეო. მაიკის გათამაშებას რაც შეეხება, წესები იქნება აღწერაშიც და აქაც გეტყვით. უნდა გქონდეთ გამოწერილი არხი აუცილებლად, უნდა გააზიაროთ ვიდეო Facebook-ზე, შემდეგ უნდა დაგვიწეროთ კომენტარებში რა თემატიკაზე გინდათ მაისური, ამოვარჩევთ ნებისმიერ თემატიკის მაისურს და გვერდით მიაწერეთ hashtag #kivimaika. მაგალითად Rick and Morty-ს მაისური მინდა მე. დავწერ Rick and Morty, გვერდით მივაწერ ჩემი Facebook-ის სახლს და გვარს, რადგან თქვენ გიპოვოთ და შემდეგ ბოლოში #kivimaika, ანუ ესე გამოვიდა Rick and Morty, ჩემი Facebook-ის სახელი და გვარი და kivimaika #-ით. ჩვენ დღევანდელ დასჯა ასეთი არის, მომიწევს ტამპონის ამოღება და უნდა ჩავაწო
აუბლის ზვენში და შემდეგ უნდა შევჭამო გემრიო. ჩვენი ექსკლუზიური პარტნიორია ზვენი კამპა. არ ოფიციალური მართალია, მაგრამ ნახოთ ახლა როგორ გამოიქნება ჩვენ საყარელ ტამპონს. აუ როგორ გაიბერ? აუ რომელი ამო ის? დადო. ხო აკი არ გასკდება. ჰალა! აი მოდი გავუსინჯოთ გემო როგორ ვიცი. ხო, ა, ოკეი. ნაი გემრიო. ვიცი? ჰა, ვიცი გემო. ზეპირს გავს. აი. ბიჭო. ვეშო ჯო. ა, ინცე. ჩობდა ეჭამა. მამა კაც თავისი ქალბატონი. თვის ყველა დღეს უყვარს. ეე, ფიკავია. ოჰ, მოხი, როგორ ახო, აბა ვახო. აი, ფიკავია. არ გინდათ? გადაგმოყვე. და დევანდელი ჯა დას ჯა კდაჩა ძალიან დებილობა გამოვიდა, იმიტომ რომ გვინდოდა ტამპონის ჭამა, მაგრამ შეუძლებელი არის. სამაგიეროდ ვიწუწავეთ, დავბიეთ, სხვა შორის გემრიელი იყო. შეგძლებთ თქვენს გასინჯოთ ხოლმე ასე. არ გასინჯოთ. პრაქტიკული არის მართლა. ცუდიენ არ აქვს. ხო რა? ანუ წარმოიდგინე რა, ერთი წარმოიდგინე რომ მაგარი ზარმაცი ხარა და უყურებ ხარ რაღაცას, რაღაც უყურებ ტელევიზორს. პირველი ამ გაფიქრდება ტამპონი ჩაწვალული წვენში. და შემდეგ დალიო. ანუ როცა გეზარება ჭიქის მოდგმა, აი ფეტური საშუალებას ფოთშერს ტამპონს გავხდება. სხვა შორის ლაივ ჰაკი ვიპოვეთ. ობის ტამპონი, სულ რაღაც 4 და 20. და კამპა. ჩვენი კამპა. ვიდეო. დაშოს რა შეეხება ტამპონის ჭამა როგორც წარმოშთა რეალური არის. აი ვაფშე ვერ გადავყავე. ანუ ბამბა არის, მეც ვცადე ბამბა არის, რომელიც არიყლაპება, ასე ვთქვათ რა. ანუ წყლის მიყოლებითაც ვცადე, ერთი 40 წუთი ვიწვარებ, მაგრამ არ გამოვიდა. მაგრამ იმედია გაერთეთ. შემდეგ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, თუ მოგეწონათ ვიდეო და გსურთ უარესი დასჯები იყოს და უკეთესი ჩელენჯები, გამოიწერეთ არქი კივი, და ლაიქეთ და subscribe-ით. ანუ ჯერ გამოიწერეთ, მიეც დაასუსტრებით და მიეც დაასუსტრებით. და გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს, რადგან რაც უფრო მეტი მაყურებელი გვეყოლება, ჩვენც უფრო კარგად გადავიღებთ და კარგები ვიქნებით. ვიდეო.